თბილისის მერის მოვალეობის შემსრულებელი საკრებულოს წევრებს ხვდება. განხილვის მთავარი თემა დედაქალაქის ბიუჯეტია. შეხვედრას, რომელიც საკრებულოს უმრავლესობის წევრების ინიციატივით იმართება, მერის მოადგილეები, საქალაქო სამსახურების უფროსები და საკრებულოს უმცირესობის წევრებიც ესწრებიან. როგორც უკვე თბილისის მერია მარ ერთხელ აღნიშნა, ჩვენ მზად ვიყავით კონსტრუქციული დიალოგისათვის და სწორედ კანონის შესაბამისად დღეს უმრავლესობის ფრაქციების თავმჯდომარეების ერთობლივ მომართვის პასუხად ჩვენ აქ ვართ იმისათვის, რომ ვიმსჯელოთ და ქალაქი თბილისი არ დარჩეს ბიუჯეტის გარეშე. სევდია უგრეხელიძის საკრებულოში დაბარებამდე თბილისის ათმა გამგებელმა საკრებულოს ხუთი კითხვით მიმართა. ისინი მოითხოვენ ირაკლი შიხიაშვილმა განმარტება გააკეთოს იმ პრობლემებზე, რომლებიც ბიუჯეტის დაუმტკიცებლობის შემთხვევაში სხვადასხვა სოციალურ პროგრამებს შეექმნება. განცხადება გამგებლებმა საკრებულოს კანცელარიაში უკვე შეიტანეს. არის თუ არა საკრებულოს პოლიტიკური დაკვეთა, შევამციროთ თუ არა მედიკამენტებისა და ოპერაციების დაფინანსება ან თანადაფინანსება. კითხვა ნომერი 2. საკრებულოს უმრავლესობის მორი წინასაარჩევნო თუ დაპირებად რჩება თუ არა უფასო გამაგრებითი სამუშაოების წარმოება ავარიულ სახლებზე. მაშინ როცა ბიუჯეტის 1.12-ით საერთოდ შეუძლებელს ხდის ჩვენს მიერ დაგეგმილი ავარიული შენობების ფართომასშტაბიან გამაგრებას და პროცესის დაწყებაც კი ვერ ხერხდება. ის მეორე ნახევარში თბილისის ხუთი რაიონის გამგებლები პროკურატურაში დაიბარეს. კრწანისის, ისნის, გლდანის, ჩუღურეთის და დიდუბის რაიონების გამგებლებისთვის უცნობია, თუ რასთან დაკავშირებით დაიბარეს ისინი მთავარ პროკურატურაში. გავრცელებული ინფორმაციით შესაძლოა გამგებლებს თბილისის ანძის გამართვის შესახებ დაუსვან კითხვები. ჩემთვის საგანი უცნობია, დამირეკეს ტელეფონზე, მითხეს რაღაცის რომელ საქმეზე მოწვის საქმეზე დაბარებული. საერთშეულები დაბარება დაბარებისთვის, იმიტომ რომ ნიუსად გავიდეს დღის ნიუსად, არა ის რომ თბილისელებს ბიუჯეტში პრობლემები აქვთ, მერიას ბიუჯეტის პრობლემები აქვთ და თბილისელებს ვერ ეხმარება, არამედ ის რომ აი ხუთი გამგებელი ერთად მოიყვანეს დაკითხვებზე, კაჩულმა ერთის რაზე, რისთვის და ასე. დაახლოებით 1 საათის უკან დამიკავშირდა პიროვნება, რომელსაც თავი წარმოადგენდა როგორც გენერალური პროკურატურის გამომძიებელი და მთხოვა, რომ 1 საათის განმავლობაში დაახლოებით 5-ის ნახევრისთვის მივსულიყავი პროკურატურაში დაკითხვაზე. სავარაუდოდ მიზეზად დამისახელა ანძის გამორთვასთან დაკავშირებული თემა. რამდენიმე საათის წინ კი ცნობილი გახდა, რომ საკრებულოს ფრაქცია ახალი თბილისის თავმჯდომარე ხუჯა სანაიამ საკრებულოს წევრის უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ განცხადება დაწერა. საკრებულოს უმცირესობის წევრების განცხადებით, მათ სანაიას გადაწყვეტილების მიზეზი არ იციან.